ჩვენ ახლა უკვე შეგვიძლია შემოგთავაზოთ ჩართვა პარლამენტიდან, სადაც გამოსვლა უკვე დაიწყო. არჩევნები, PR აქციებზე დახარჯული მილიონები, ჩამოთვლას აღარ გავაგრძელებ, მაგრამ ასეთ ვითარებაში მოსახლეობას დარჩა მხოლოდ ერთი გამოსავალი. თავის ხელში აიღოს ქვეყნის მართვა, სწორედ ამიტომ ატარებთ დღეს სახალხო წარმომადგენლობით კრებას. საქართველოს უახლეს ისტორიაში ეს ხდება პირველად. ხალხმა შეძლო თვითორგანიზება, რათა საკუთარ თავზე აიღოს პასუხისმგებლობა და ინიციატივა. ჩვენ ყველამ ერთად უნდა გამოვიყენოთ კონსტიტუციური უფლება და დავიბრუნოთ ჩვენი ნობის მანდატი, რომელიც ამ რეჟიმმა წაგვართვა. ხელისუფლება ყრუა საკუთარი ხალხის მიმართ და არ უსმენს ხალხს. ამიტომ ჩვენ სახალხო კრებით გავაგონებთ მას ჩვენს ნებას, ჩვენს ხმას. ძალა ხალხშია, ჩვენი გამარჯვება გარდაუვალია. მაქვს თქვენი გამძლეობის და ჩვენი ერთიანობის იმედი. მადლობთ. მადლობთ ხალბატონო ნონა. თქვენ ყველა მიცით ამ პროექტის შესახებ. მინდა მოგახსენოთ, რომ პროექტი ხალხი ასამართლებს ხელისუფლებას, რომლის სახალხო მოსამართლე გახლავთ ბატონი მინდია უგრეხელიძე, მოექცევა დღეიდან სახალხო კრების სივრცეში და გააგრძელებს ფუნქციონირებას დამოუკიდებელი სასამართლო ხელისუფლების შექმნამდე. ხელისუფლებამ, პარლამენტმა ისე მიიღო საქართველოს კონსტიტუციაში ცვლილებები, რომ არავისთვის აზრი არ უკითხავთ. არ გამართა ფართო დისკუსია ხალხთან, არ მომხდარა საზოგადოებრივი და პოლიტიკური კონსენსუსი. ამიტომ ხალხმა უნდა გამოხატოს საკუთარი აზრი ამ კონსტიტუციურ ცვლილებებზე. კენჭისყრაზე დგება, ლეგიტიმურია თუ არა კონსტიტუციაში მიღებული ცვლილებები. ვინ არის მომხრე, რომ 2010 წლის ოქტომბრის საკონსტიტუციო ცვლილებები ცნობილი იქნეს ბათილად? მანდატებს ვთხოვთ, მადლობთ, ვთხოვთ დაუშვათ. ვინ არის წინააღმდეგი? ვინ შეიკავა თავი? დიდი მადლობა ამ ერთსულოვნებისათვის. ამრიგად 2010 წლის ოქტომბრის საკონსტიტუციო ცვლილებები ბათილად, ანუ არარად იქნა ცნობილი. ხმა ღვთისა და ხმა ერისა. სერანზე ვთხოვ რესპუბლიკის დამსახურებელ არტის ბატონ გია ბურჯანაძეს, რომელიც კრებას წარუდგეს უნდობლობის ვერდიქტის პროექტს. ვთხოვთ ბატონო გია. მოგესალმებით ძვირფასებო. საქართველოს ხალხი, როგორც თავისუფალი და თავმოყვარე ერი, რომელსაც ღრმად სწამს, რომ თვითონ არის და დიახაც უნდა იყოს თავისი ბედის ბატონ-პატრონი და შემოქმედი, საქვეყნოდ აცხადებს უნდობლობის ვერდიქტს საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილისა და მისი ხელისუფლებისათვის უნდობლობის გამოცხადების შესახებ. იმის გამო, რომ პრეზიდენტის თანამდებობიდან გადადგომის ერთადერთი მშვიდობიან და კონსტიტუციურ გზას წარმოადგენს იმპიჩმენტი, რომლის უფლებამოსილებას კონსტიტუციის მიხედვით ეკუთვნის საქართველოს პარლამენტს, და იმის გამო, რომ საქართველოს პარლამენტი უუმაროა, ხელისუფლების სიწმინდის დასაცავად შემოღებული იმპიჩმენტის მექანიზმი ამოქმედოს პრეზიდენტ სააკაშვილის წინააღმდეგ, მიუხედავად იმპიჩმენტისათვის კონსტიტუციით დადგენილი არაერთი შესაბამისი საფუძვლის არსებობისა,
იმის გამო, რომ საქართველოს პარლამენტის უუნარობა განახორციელოს კონსტიტუციით მისთვის დაკისრებული ფუნქცია კორუმპირებული ჩინოვნიკების ხელისუფლებისაგან ჩამოშორებისა, განპირობებულია პარლამენტში პრეზიდენტის მომხრეთა აბსოლუტური უმრავლესობის ფაქტით, რაც თავის მხრივ გამოწვეულია საქართველოს პარლამენტის არჩევნების გაყალბებით. იმის გამო, რომ ზემოაღნიშნული მიზეზით საქართველოს პარლამენტი ვერ უზრუნველყოფს ქართველი ხალხის რეალურ წარმომადგენლობას და ამიტომ მისი მეშვეობით ხალხი ვერ ახორციელებს თავის ნება-სურვილს, ხოლო საქართველოს მოსახლეობის უმეტესობის პროტესტმა პრეზიდენტ სააკაშვილის ნებაყოფლობით გადადგომის მოთხოვნით ვერ გამოიღო შედეგი, საქართველოს ხალხი უშუალო დემოკრატიის მეშვეობით თავის თავზე იღებს პრეზიდენტ სააკაშვილის თანამდებობიდან გადაყენების უფლებამოსილებას მისთვის უნდობლობის გამოცხადებით მისთვის უნდობლობის გამოცხადებით დაღუპვისაგან ქვეყნის გადასარჩენად და იმ ძირითად დემოკრატიულ ღირებულებათა დასაცავად, რომელთაც ყოველი ღირსეული ერი ესწრაფვის და აღწევს კიდეც. პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილისადმი საქართველოს ხალხის უნდობლობის საფუძვლები. საქართველოს პრეზიდენტის უფლებამოსილების განხორციელებისას მიხეილ სააკაშვილმა იმ კონსტიტუციური ფიცის გატეხვით ემოქმედა ქართველი ერისა და სახელმწიფოს ინტერესების შესაბამისად კეთილსინდისერად აღესრულებინა საქართველოს პრეზიდენტის მოვალეობა და ყოველივე ეღონა საქართველოს კონსტიტუციის ტერიტორიული მთლიანობისა და ადამიანის უფლებების დასაცავად. მიუხედავად ამისა, შეუყვნა პრეზიდენტის სამსახურის ღირსება და ძირი გამოუთხარა მისდამი ხალხის დობას, რაც გამოიხატება შემდეგით. პირველი, მან მოახდინა სახელმწიფო ხელისუფლების აბსოლუტიზაცია და მონოპოლიზაცია. თავის ხელში მოაქცია განუზომელი ძალაუფლება, დაამყარა ავტოკრატიული და ავტორიტარული რეჟიმი, ადამიანისა და არასამართლის მმართველობა, უგულებელყო სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპები, ხელისუფლების განაწილება, ხელისუფლების განშტოებათა კონტროლისა და ბალანსის სისტემა, რითაც საფუძველი გამოაცალა კონსტიტუციური რესპუბლიკურ მმართველობას საქართველოში. მეორე, მან დააკნინა სასამართლო ხელისუფლება, არარად აქცია სასამართლოს დამოუკიდებლობის კონსტიტუციური გარანტიები, რომელთა საფუძველზეც სასამართლო ხელისუფლების გამტკიცებისა და გაძლიერების და მასთან ერთად სამართლიანი მართლმსაჯულების დამკვიდრების ტენდენცია შეუქცევად პროცესად მიგვაჩნდა. იმის ნაცვლად, რომ ყოველივე ეღონა სასამართლოს დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის უზრუნველსაყოფად, სასამართლო მან აღმასრულებელი ხელისუფლების პირისფარეშად დააყენა. მოსამართლეთა დევნის, დაშინების, ტერორის, მოსყიდვის, სხვა ხილული თუ უხილავი მეთოდებით იგი გაბატონებული პოლიტიკური ელიტის მაამებელ გადაწყვეტილებათა მორჩილ აღმასრულებლად გადააქცია. ჩაკლა მათში დამოუკიდებლობის ყოველგვარი განცდა და მოთხოვნილება, რითაც ნიადაგი გამოაცალა საქართველოში სამართლიან მართლმსაჯულებას, სასამართლოსადმი ხალხის ნდობას, აღუკვეთა ადამიანებს მართლმძღვანელი მოლოდინის სიმართლისა და სამართლიანობის მიღწევისა, გასწირა ისინი უკანონობის, დაუცველობისა და უიმედობისათვის. მესამე, მან შექმნა ხელისუფლების კორუფციული, პარტოკრატიული სისტემა, რომელშიც საზღვარი არ აქვს განუკითხაობასა და ჩინოვნიკთა თვითნებობას, სადაც ყველაფერს განსაზღვრავს მმართველი პარტიის ეგოისტური მისწრაფებანი, ჟინი, ახირება და არასაერთო ეროვნული და სახელმწიფოებრივი ინტერესები, სადაც უნიშნულოვანეს გადაწყვეტილებათა მიღებაზე ზეგავლენის მოსახდენად სულ ერთია საზოგადოებრივი ცხოვრების რომელ სფეროს შეეხება ჯანმრთელობის დაცვას, განათლებას, მეცნიერებას, კულტურას თუ სხვა, სრულიად ამავლა საზოგადოებრივი აზრის ყოველგვარი ძალისხმევა, სადაც იდევნება ქართული ეროვნული ცნობიერება და სულიერება, სადაც არასდროს არ ხდება ხელისუფლებისაგან განსხვავებული და მით უმეტეს უმცირესობის აზრის საზოგადოების განსხვავებული ფენების, ინტერესთა ჯგუფების, მათი მოსაზრებისა და სამართლიანი მოთხოვნების თანაზომიერი გათვალისწინება, რის გარეშეც შეუძლებელია სამოქალაქო საზოგადოების არსებობა, ქვეყანაში მშვიდობის, ჰარმონიისა და თანხმობის დამკვიდრება. მეოთხე,
მან დანერგილი მართვის მანკიერი სისტემითა და ფორმებით შებრალა ადამიანის ღირსების უფლება, ადამიანთა თანასწორობა, დაამკვიდრა ნეპოტიზმი და დისკრიმინაციული გარემო პოლიტიკური შეხედულებების, ასაკობრივი თუ სხვა ნიშნით ეკონომიკური, სოციალური, კულტურული და საზოგადოებრივი ცხოვრების თითქმის ყველა სფეროში. საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელსაც ბევრი სარგებლობის მოტანა შეუძლია სამშობლოსათვის, ჩამოაშორა აქტიურ საზოგადოებრივ ცხოვრებას და უმოწყალოდ მოისროლა სანაგვეზე უსარგებლობისა და ჩარეცხილების მორალურად დამგნელი სტატუსით. ამით წაართვა მას ღირსეული ცხოვრების უფლება, პროფესიული დასაქმების, წინსვლის, პიროვნების განვითარების, შესაძლებლობათა რეალიზაციის, ბედნიერებისაკენ სწრაფვის უფლება და გასახანი. მან თავისი მოქმედებითა თუ უმოქმედობით ფეხქვეშ გათელა ადამიანის ძირითადი უფლებანი, სიცოცხლის, საკუთრების, თავისუფალი არჩევნების უფლებები, აზრის გამოხატვის თავისუფლება და სხვა. მისდამი დაქვემდებარებული სამსახურები გამოიყენა პოლიტიკურ მოწინააღმდეგეთა დევნის, შევიწროების და ანგარიშწორებისათვის, შექმნა უკანონობისა და განუკითხაობის ატმოსფერო, სადაც ჩვეულებრივ მოვლენად იქცა ხელისუფლების ბოროტად გამოყენებითა და ხელისუფლების გადამეტებით ადამიანის უფლებათა აღმაშფოთებელი დარღვევები, მათ შორის ადამიანთა მკვლელობა, მათი ფიზიკური თუ სულიერი დასახიჩრება, უკანონო პატიმრობა, ტუსახთა ცემა, წამება თუ ღირსების დამამცირებელი მოპყრობა, უდანაშაულობის პრეზუმპციის უტიფარი დარღვევა, მშვიდობიანი მიტინგებისა და დემონსტრაციების სასტიკი დარბევა, ადამიანთა წინააღმდეგ გადამეტებული ძალის ან მისი სრულიად უსაფუძვლო გამოყენება, საქმეთა გამოუძიებლობა სახელისუფლებო კრიმინალის დასაფარად, ტელეკომპანიების დარბევა, მედიის საშუალებებზე პოლიტიკური ცენზურა და კონტროლი, საკუთრების თვითნებური ჩამორთმევა, ადამიანთა დაშინება, დაშანტაჟება, მუქარა, პროვოკაცია და სხვა ათასგვარი დანაშაული, ხრიკი, მგზავრობა, შენიღბული თუ შეუნიღბავი უკანონობა. ყოველივე ამით არარად აქცია პიროვნების თავისუფლება და ხელშეუხებლობა, კანონი და სამართალი. აბუჩა დაიგდო საკუთარი ქვეყანა და ხალხი. მეექვსე, მან შექმნა სახელმწიფოს რეკეტის კორუფციული სისტემა, არა კონკურენტული გარემო. ნიადაგი გამოაცალა თავისუფალ მეწარმეობას, გაასხვისა ქვეყნისათვის სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტები. ყოველივე ამით გამოუსწორებელი ზიანი მიაყენა ქვეყნის ეკონომიკურ დამოუკიდებლობასა და სიცოცხლის უნარიანობას, დიდი ხნით დააბრკოლა მისი აღმავლობა და განვითარება. მეშვიდე, მან ხელისუფლებას ხარბად დაწაფებულმა არაერთ გზის უკანონოდ და არამიზნობრივად გამოიყენა სახელმწიფოებრივი სახსრები და მოახმარა იგი თავისი ძალაუფლების შენარჩუნებასა და გამტკიცებას, მმართველი ოლიგარქიის ინტერესებს, გარეგნულ ეფექტებსა და არაჯანსაღ სახელისუფლო ამბიციებს, ძვირადღირებულ საპრეზიდენტო რეზიდენციებს, თავის პირად კეთილდღეობას, ხელისუფლებით ტკბობასა და განცხრომას და თავისი მაგალითით საქვეყნო დაადასტურა, რომ ხელისუფლება რყნის, ხოლო აბსოლუტური ხელისუფლება რყნობს აბსოლუტურად. მერვე, მან თავისი წარმომადგენლობითი სახალხო კრებავდნენ დაგვიანებით რამდენიმე წუთის წინ დაიწყო შეკრებილ საზოგადოებას პირველმა ნონა გაფრინდაშვილმა მიმართა გოგი გაფთარაძემ კი საკონსტიტუციო ცვლილებების უნდობლობის საკითხი დააყენა სახალხო კრებამ სრული მხარდაჭერით აღნიშნული ცვლილებები ბათილად ცნო ამ წუთებში მიმდინარეობს ლიდერების გამოსვლა სცენაზე დღევანდელი შეკრების ერთ-ერთი მთავარი თემა ეგრეთ წოდებული უნდობლობის ვერდიქტის განხილვაც არის როგორ განვითარდება რუსთაველის გამზერზე მოვლენები ჩვენ შემდეგ გამოშვებაში მოგითხრობთ